და გამეორე იყო ერთი ბიჭი 1981 წლის ჰელოვინის ღამეს სიკვდილს გადაურჩა. ის გახდა სულიად განსხვავებული. მას შეძინა ძალიან დიდი ძალა და მაგ ძალამ დაუტოვა ნიშანიც. ის შევიდა ყველაზე მაგარ სკოლაში. მაგ სკოლაში შეძინა ძალიან ბევრი მეგობრები. მას კიდე ყავდა ერთი ძალიან საყვარელი ცხოველი. ფრივა. მოდი, მინიშნებისთვის გეტყვით ერთ ფრაზას. After all this time, always. თუ კი მიხვდით, ეხლა რა წიგნზე საუბრობდი, დაწერეთ კომენტარებში.